Be, tuiton biznesidan da var mosuli politikashi da zalyan kargad vitsi ra khteba da ra ki batono sakartveloshi aris magali protsenti magram es aris problema saidan modis si riskis faktoria magal es ar ari sistema romelis sakhamtsifo amas gaaket es ari kerzo biznesisa da kheli shetsqoba imashinisa rasats utsqobt khels rasats zanebt es ari imasats gavaketebt imasats ekha chven rayonebshi chven gvas kho gantavisob zalyan bevri ramia biznesdan mimartebashi kha am temaze yak arsaubrob tore tu magazin tema ikneba meoret romovat ვისაუბრებთ ამ თემაზე. კეთილი, კარგად ზანდებოდეთ, აბა, მეტყვა დაგლოცოთ. გურჩელდია. დავით ახლა. აა, რა ვაგვეთქვი, რა უდაქსა? დღეს არა, სხვა დროს, სხვა დროს. ძალიან სხვა დროს. აბა, კარგად ზანდებოდეთ. ხარი ამოჩებრმა თქვენს კანდიდატს. იმიტომ რომ მე სარგებელს მოუტანს მოსახლეობას. გასვიდებით და იმ პროგრამებს, რომელსაც სახელმწიფო განახორციელებს, პირდებით, რომ ქედისთვის შევეცდებით, რომ უფრო მეტი სარგებელი მოვტანოთ ქედელ მოსახლეობას, ამას პირდებით. წინა საარჩევნოთ მოდის. მანამ არ კითხულობს ქვენ პრობლემებს. რა ვიციაა? აგერ ცხოვრობთ და ადამიანახია ისე მოსული. გავლენ მოსახლეობაში რა გიჭირა რა გიხინან ამოუკითხი. რამდენი განცხადება შეგვიტანია, მაგრამ ყურადღება არ მოუქცევია არავისა, რომ გაუჭირდებიან, მაშინ მოდიან ყველა. და მაშინ უნდა ხალხის ხმის მიცემა, მაგრამ ხმას რომ მიცემენ, ხო, მე იმას ყურადღებას არავინ არ აქცევს.